ხელმძღვანელობდა ამ ადამიანს ყურადღებას, რა განსაკუთრებული დამსახურება აქვს. ქვეყანას ტერიტორიები დააკარგინა, უამრავი ადამიანი მისი ბძანებით ჩახოცეს, უამრავი ადამიანი ციხეები ახეხინეს, უამრავ ადამიანს წაართვეს ქონება, უამრავი ადამიანი გააუბედურეს და გააპარტახეს. ეხლა რო იძახიან, რომ თურმე ფსიქოლოგიურად ვერ ძლებს ციხეში, რამდენი ადამიანი ვერ ძლებდა ციხეში, უკითხიათ მაინც იმათ, ან რამდენ ადამიანს შეექმნა ფსიქოლოგიური პრობლემა, მერე რეაბილიტაციის პრობლემა. დღემდე ზოგიერთი ოჯახი ფსიქოლოგიურად ვერ გამოვიდა იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობაშიც მისმა რეჟიმმა ჩაყარა. Da, ეს ratua, ეს ადამიანი, ესე განსაკუთრებული. Როდესაც ლაპარაკი არის ყოფილ პრეზიდენტზე, უნებრივია იქ მედიის ყურადღებაც მეტია, საერთაშორისო ყურადღებაც მეტია და ის რომ უფრო მეტი ყურადღება მიექცეს, თქვა უფრო ხშირად შევიდეს ექიმი, ნუ ეს ნორმალურია, შეიძლება გარკვეული დისკრიმინაცია სხვა პატიმრების მიმართ არის, მაგრამ ნუ ნორმალურია მაინც და ეს უნდა მივიღოთ როგორც მოცემულობა და როგორც ფაქტი, მაგრამ ეხლა თუ ლაპარაკი იქნება ვადამ ისა საჩელის მოხდის გადავადებაზე ავადმყოფობის გამო, მან კანონი და მინისტრის ბრძანება არის აბსოლუტურად ერთიანი ყველასთვის და იქ გამონაკლისი და განსხვავებული წესი ვერ იქნება. რაც შეეხება მის აი ამ განცხადებებს და მის ოჯახის განცხადებებს, რომ თუმცა ციხედის კომფორტი ყოფილა, ნუ შეიძლება ცოტა ცინიკურად გამომდის, მაგრამ კარგია, რომ ახლა მაინც აღმოაჩინეს, რომ თურმე ეს არ არის კომფორტის ზონა, უმეტეს მის პერიოდში თეში საჩილს იხდიდა ნახევარზე მეტი ადამიანების, მაინც აბსოლუტურად უდანაშაულო იყო, ვინც საჩილს იხდიდა მაშინ, როცა ძალიან ცოტა არის დღეს საქართველოს ციხეებში ისეთი პატიმარი, რომელსაც უფრო მეტი და უფრო მძიმე და უფრო მრავალრიცხოვანი დანაშაული ჰქონდა ჩადენილი, ვიდრე ეს არის მიხეილ სააკაშვილი, და ეს კარგად უნდა გაითავისოს თვითონაც მისმა ოჯახმაც და ბოლო-ბოლო გვართ აგერ ადამიანები, ვისაც ეს გამოვლილი გვაქვს, გამოცდილი გვაქვს, შე პირადად გავს გამოცდილი, მე ჩემი ოჯახის წევრი დაიჭირეს მხოლოდ იმიტომ, რომ შენი ძმა, იმიტომ რომ შენი ძმა იყო, კი ბატონო. რო ჩემი ძმა იყო, სხვა დანაშაული ადამიანს არ მიუძღოდა და სასამართლო უბრალოდ რამდენიმე ფაქტს ვიტყვი მისი უფლებების დარღვევაზე. ესე იგი ხუთ თვეში დამთავრდა პირველი ინსტანციის სასამართლო და წელიწადი და 7 თვე ისე გავიდა, რომ მეორე ინსტანციის სასამართლო არც კი დანიშნეს, გასაჭირო სასამართლო არ დანიშნეს. ეს არის აი აბსოლუტური უგულებელყოფა ადამიანის უფლებების და სამართლიანი სასამართლოსი. და მეორე წამების ფორმებზეც ვიტყვი, ახლა ჩემი ძმა, იმიტომ რომ ჩემი ძმა იყო მაინც გარკულად მოერიდენ და ის წამების ის ფორმები, რასაც ხების მიმართ იყენებდა, მის მიმართ გამოყენებული, მაგრამ აი ეს კლასიკური წამების ფორმა, რაც ყველა პატიმრის მიმართ გამოიყენებოდა მერვე საპროფილეში, რომ ადამიანს დღის განმავლობაში დილის 10-დან საღამის 10 საათამდე დაჯდომის უფლება არ ჰქონდა, ეს უნდა მდგარიყო. ესეც არის წამების მიგვარი ფორმა, რომელსაც აი მართლა ძნელად თუ მოიფიქრებს, რომ კატასტროფა იყო ფაქტიურად, მართლა წარმოიდგინე აი სისტემა 16 კვადრატულ ოთახში 6 კაცი, რომ უფლება არ აგაქვს, რომ დაწვე იმაზე, რა ქვია, შენს იმაზე, რა ქვია. აი ამაზე როგორი ფიქრებდები? კონკაზ არ არის მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში, მართლა გასაოცარია და უბრალოდ არ გაიგოთ ისე, რომ ნიშნისტებით რაღაცას ლაპარაკობდე, არა, არავითარ შემთხვევაში. დღეს იქ ადამიანის უფლებები არის აბსოლუტურად დაცული და ჯანმრთელობის მხრივ, რაც სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს, ეს დაადასტურა ადამიანის უფლება და ევროპულმა სასამართლომ, ყველაზე მაღალი ნდობის და რეპუტაციის მქონე საერთაშორისო სასამართლომ, არა მხოლოდ ევროპის მასშტაბით, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, და მათ უბრალოდ შეჭვდეს ამ საქმეზე განსაკუთრების განხილვა, იმიტომ რომ თქვენ რომ აქ ადამიანის უფლებები არ არის დაცული და ყველაფერი არის წესრიგში. მეორე ნაწილი, რაც აქვს გასაჩივებული სასამართლოში, ეს უშუალოდ ძალაში შეშურული სასჯელები არის, განაჩენები არის გასაჩივებული სააკაშვილის მხრიდან და იქ რომ პოლიტიკური მართსაჯულების რაღაცა 1%-იანი ეჭვი გასჩენოდა სასამართლოს, როცა საქმე მიხეილ სააკაშვილს ეხება, მას აუცილებლად მისცემდნენ პრიორიტეტს და ის დაჩქარებული წესი იქნებოდა განხილული და რო არ მოხდა ეს ფაქტი და ჩვეულებრივი ორდინალური წესით რომ მიდის, ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლოს არ გასჩენი არანაირი ეჭვი სამართლიანი სასამართლოს და სამართლიანი მართსაჯულების წესს დარღვევასთან დაკავშირებით. გასაგებია, სოზარ.